წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი, ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში. გადაცემის ოდაბადეშ კინოხონი ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამო მშვიდობის, დღეს ხუთშაბათია და ტრადიციულად 18 საათსა და 18 წუთზე გელოდებათ გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი. გადაცემა ჩვენს წარსულზე, ისტორიაზე, ეთნოგრაფიაზე. გადაცემა, რომელსაც ვუძღვებით ორნი, მე სოფიო ხუციშვილი და ისტორიკოს-მკვლევარი ბატონი ლაშა ჯიქია. გადაცემა გვაქვს ორ ენაზე, მხოლოდ ჩვენ, ექსკლუზივია, შეიძლება ითქვას თამამად და სიამაყით, მეგრულად და ქართულად. ყველა ჩვენი გადაცემის მოსმენა შეგიძლიათ FM-ზე 105.9, პირდაპირ ეთერში, ასევე ინტერნეტით რადიო ათინათი.გ და ჩანაწერები შეგიძლიათ ნახოთ ვებ-გვერდზე, Facebook გვერდზე რადიო ათინათი და YouTube-ზე. ბატონო ლაშა, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის ქალბატონო სოფიო, მივესალმები ტრადიციულად რადიო ათინათის მსმენელებს. გვან ონჯუ აჯგირობუაშ, ჩქენ რადიო მარჩქილეფ, წმოძინე და გახარებულე ქოვოფედათ მიარე წანემც. გომორძგუა, მოგესალმებით მეც და სხვათა შორის სანამ გადაცემას დავიწყებდით, ვსაუბრობდით მე და ბატონო ლაშა იმაზე, რომ განსაკუთრებული გამოხმაურება აქვს ამ ბოლო დროს ჩვენს გადაცემებს და სულ ცოტა ხნით გვქონდა წყვეტა დღესასწაულებთან დაკავშირებით მხოლოდ. და ძალიან მოენატრა ხალხს ეს გადაცემები და გვახარებს. გვინდოდა აღვიღნიშნა ეს ყველაფერი პირდაპირ ეთერში და მადლობა გვეთქვა თქვენთვის ასეთი მხარდაჭერისთვის და იმისთვის, რომ ყოველ ხუთშაბათს ასე სულ მოუთმენლად ელოდებით. ნამდვილად, სამადლობელის მეტი არაფერი არ გვაქვს. დიდი მადლობა გამოხატული თქვენი მაღალი ინტერესისთვის და ჩვენ შევეცდებით, რომ თქვენთვის ძალიან საინტერესო თემები განვავრცოთ და მოკლედ დეტალურად განვიხილოთ თითოეული მათგანი, თუ რამხელა სიმდიდრეს ინახავს ჩვენი ეთნოსი თავის მეტყველებაში, ენაში, ქცევებში, კულტურაში და მოკლედ საერთოდ ზოგადად ეთნოკულტურაშია ყველაფერი ეს გაერთიანებული და შესაბამისად მინდა რომ თითოეულ ასპექტს შევეხოთ და თქვენთან მოვიტანოთ. სამწუხაროდ ზოგიერთი უკვე მივიწყებულია, მაგრამ მაინც ჩვენს გონებაშია და ფაქტიურად ჩვენი გადაცემაც ამას ემსახურება. ჩვენ მაგ სიყვარულით ვცდილობთ სუნდოს 15 წუთით მაინც გავაცოცხლოთ ის წარსული და ისტორია განსხვავებულად და განსაკუთრებულად მოვიტანოთ თქვენამდე. თუ თქვენ ფლობთ მასალებს, ასევე ჩვენ ლამაზი კუთხის შესახებ, ეთნოგრაფიაზე, ისტორიაზე მოგვაწოდეთ, ჩვენ აუცილებლად გავაზიარებთ თან თქვენი სახელით ამ ყველაფერს. თემა დავაანონსეთ წინა გადაცემისას თური, თური. თური, უთური და თური. შხვაშთური. ხო, არანაირი. კვლავ არეთ შხვაშთურებ, თაშნამ და გვალუჯგირ გინოჩამაია ასე ხო, რომ ჩირჩქილეთ ბატონო. ართური შვორეჩქი. ართური შვორე. არ ჯინჩემოურ და არ გამნარყიშ. გამნარყი. გამნარყი. სიტყვა სიტყვა. ხო, არჩა თქვენ ჯგირობუა. ტრადიციულად ჯერ მეგრულად თავისთავად და მერე ქართულად ვისაუბრებთ. მაგრამ ცოტა ხანში აღარ დაგვჭირდება ქართულად, მე მგონი უკვე იმდენად გათიცნობიერდა საზოგადოება და ის კი არა უკვე აი ტერმინოლოგიაშიც უკვე იმდენად აქტიური პოლემიკა მიდის და შესწორებებიც ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ იზრდება ინტერესი, არ უნდა დავიწყოთ ჩვენი ძვირფასი ქართველური ენები თავისთავად და არ უნდა მიეცეს დავიწყებას ჩვენი აი ეს საგანძური. დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა გახლავთ, როგორც აღვნიშნეთ, თური. მარგალი რო ქოფთქუანქ, ჭიჭე აწმავეჯის ქოფთქუანქ, სუიშა თურშა გინულუნ ეთნოგრაფიული მოჩამუეფით სამარგალოს ნათესე მოჯგირეშ სუმ სხვადასხვა ფორმა ფხვადუნა. თენ ეფრე ზისხირ ხორცი, კერზ მოჯგირე და მორდიან ნათესებ დო თეშ დო ძახინე ზისხირ დო ხორციშ გალეიან მოჯგირეფი. სამარგალოს ზისხირ ხორცით ნათეშეშ ოშინალო ჟირ ტერმინ მიღუნა. თენ არე ნათესე დო მოჯგირე. აგნატი ნათესეფი თეშ დო ძახინელ რჯულით მოჯგირეფ მუნეფიშ დუჩა მიკოროცხანც პირველი დუდ მოჯგირეს, მაჟრა გალენ მოჯგირეს, მასმა ტყურაია მოჯგირეს. ნამუსութ მაჟრანე რო ბოგიშ ჯოხონად ხოლე მიშინანა. დუდ მოჯგირეფ რენა სუ მოდგამიშ დინახლეიან გამნარყე. გალენ მოჯგირეთ იკოროცხუ ოთხ შკვით გამნარყიშ კათა დო ტყურაია მოჯგირე თეშ დო ძახინელ ბოგიშ ბოგი. შკვით კინოხონიშ დგუმეფი. მასმა მოდგამიშ გამნარყეფიშ შქას უკვე ფორმირებული დუდ მოჯგირეფიშ მუდგაზმარენ ფანია. ნამუთ ართიანიშ ხასლა-ხასლას ოხორანა უმენტაშო. ათეშნერ გორჩქინელ მუდგაზმარენ დუდ მოჯგირე ფანიაშ სოციალური ართიანობას ჯოხოდუ სამარგალოს ჯვეშო დინო. დინოშა მიშმალ ფანიეფი დუალა გაშხვარებაშ უკულ კინე აკმოცენდეს დო თინეფიშ გამნარყეფ ახალ დინოებს აკოშაყარანდეს. ათეცალ დინო მაჟრა დინოშ რდ გალენ მოჯგირე. შკვითი ბრუო გამნარყიშ დინახლე გორჩქინელ დინოეფიშ სოციალური აკოკათუა რე თური. ნამუშ ჯოხონა დ გვარიშ მართა დუმარცხუაფალიშ სახელი ჯოხონა. მაგალითო მუნტურიაშ თური, ბახვალაშ თურ, პეპუიაშ თურ დო თაში. თურშა მიშმალ დინოეფ ართიანიშ საჯიმალო რდეს. ოდო ათე თურეფ რდეს ართიანიშ ტყურაია მოჯგირეფი. შხვანე რო ქოფთქუათენ. ჩვიეშ ბორჯის შკვით მოითირ გამნარყიშ დინახლე გორჩქინელ ოთხი დინო. ნამუთ მუშ დუჩა მიკოროცხან სხვადასხვა კატეგორიაშ ნათესებს დუდ მოჯგირებს დო გალენ მოჯგირებს დო თინეფ ართიანის ზესხირ ხორცს დეს დო ფორმირებას ურთუდეს თეშ დოძახინელ თურცს. ათაშ ნამუდა თური რე შკვით მოდგან. მოითურ გამნარყიშ აგნატურ ჯგუფიშ სოციალური ოკათური. ნამუთ მანგოიან დო გალენ ზესხირ ხორცით მოჯგირებში რე აკონწყიელი. თურ შხვანე როქო ვთქვათნ დუ საჯიმალე ოკათური. თენარე ფჟაიო საქორთუოს თხილერ თეშ დოძახინელ თვისიშ იდენტური ფორმა. ეთნოგრაფიულე იძირე ნამუდა სოციალურ ოკათურ თური რე ჯინჯ ფანიაშე გინარჩქინა ინსტიტუტი. თური სტრუქტურა ართი არჩა ხვადუ შონეშ ეთნოგრაფიულ ნამდვილობას ძირაფილ ლამხუბიშ საჯიმალოშ დინახლეიან სტრუქტურას. მართალე სამარგალოს ართ გვარიშ დინახლე ჩილო ქომონჯობა ვაშინერთ, მარა თინა ხოლე ორა გადერე ნამუდა ათე ტრადიციაშ არზაშუმოსო კონწარ მათხილერე თური. ვამღუნა ეთნოგრაფიული ართ მოჩამა ხოლო სოდეთ თურიშ მაკათურე ართიანშკას ბურგინუას ასკუნა დო ჩილო ქომონჯო გენირთუნან თენა. მარა მანგიო რომ მიღუნა თიშ მოჩამუე მუჟამით გვარიშა მიშმალ სხვადასხვა თურეფიშ მაკათურებშკა სხვადუნა გურგინის სკუალაშ პრეცედენტები. გვარიშ დინახლეიან გურგინის სკუალა სამარგალოს უმოსო მოულირე თიშნერ ხვეიან გვარებშე მუჭო მით რე კვარაცხელიები, დანელიებ დო სიჭინები. ჩქინ ხეს მიღუნან თი მასალებით იზირე მუჭოთ ათე მოჩამილ გვარეფიშე გიშნაულა ჩილო ქომონჯო გინორთელ ტკუბა ართიანიშ კვიდრი ნათესებ ვარენა. გინმაჩამალეფიშ ნარაგადით გვარეფიშ დინახლე ჩილო ქომონჯო გინორთელ გურგინ გედგუმილ ძღაბ დო ბოშ შკვით ბრუო მოდგამიშ გამნარყით იშენ ქორენა ართიანშე შორს. თაშ ნამუდა თინეფ ართ თურიშ მაკათურებ ოკო ვარდან. უბრალოდ ართ გვარშე მოულავარა. ათაშ ნამუდა თური რე თიცალ სოციალურ ოკათური სოდეთ არძა მაკათურს უღ მინოვალება კონწარო დოთხილუას ეგზოგამიურობაშ ნორმები. მუჭოთ იძირენ გვარიშ დინახლე ეგზოგამიურობაშ პრინციპებ ილასუ შკვით ბრუო მოითურ გამნაყიშ უკული. თავრეგუ შურს ნამუდა დავითო ჩხორა უკუნიშ დალიას დო მაიჩა უკუნიშ დაჭყაფუს სამარგალოს ეგზოგამია მანგარორდურ თხილერ ხვალე თურიშ დინახლე დო უკულ თენა ილასუ. ათაშ ნამუდა თე თურით მანგარ სოციალურ ინსტიტუტ სოდეთ მანგარორ თხილერ ეგზოგამია. კონწარი, სასტიკი არა მე მგონი. კაცრი, კაცრი, კონწარი, როგორი სიტყვა. ხოლო თქონა კუმუხოვა, კაცრად თენა ხოლო მუნდა მაგრამ კონწარს აი უწუა, სასტიკი საყვადური უთხრა. ძალიან ისეთ საინტერესოა. 7-8 თაობა ხედავთ, აი როგორ არის. ანუ რვა თაობა ეს მოიცავდა სწორედ ეს თური. ვიცავთ დღესაც რაღაც რაღაცებს. ასახოლოდ ხო არა? მეტნაკლებად ეს სოფლური ტიპის დასახლებებში შენარჩუნებულია. ეხლაც განსაკუთრებით ისე მონოგენური სოფლები სადაც არის, აი სადაც ცხოვრობენ, ვთქვათ, იგივე სიჭინა, ლესიჭინეში, ლეწურწუმეში და სხვა რაღაცაზე, სადაც ერთი გვარის ხალხი ცხოვრობს, აი უმრავლესობას წარმოადგენს იმ სოფელში. მე ძალიან ბევრჯერ მსმენია, რომ კი, გვარი ერთი და იგივე აქვთ, მაგრამ არც გამნარხშე ვარენანია. ვარენა, კი, აი ვთქვათ ჭკადუების შემთხვევაში, აი შიდა ენდოგამია აქვთ ჭკადუებს, მაგრამ ისინი ერთი იმიდან არ არიან, ანუ ფაქტიურად სისხლი და ხორცი არ არიან, ანუ უკვე დაშლილი ხო, მაგრამ ჩვენთან მაინც არის ერთი გვარის ადამიანები მაინც არ ქორწინდებიან. ეს კი ბებიაც თუ არის იმ გვარის არ აკეთებენ მაგ. მაგრამ თუმცა არის დაშვებული რამდენიმე გვარში. ეს პრეცედენტები არის კვარაცხელიები, სიჭინავები და დანელიები და ჭკადუები, სხვა შორის ჭკადუები უფრო სვანეს მიეკუთვნებიან, მაგრამ ამ გვარებში არის დაცული სწორედ ეს ენდოგამია. გამგებმა გაიგო დარწმუნებული ვარ, მაგრამ ორ ენაზე გვაქვს ეს გადაცემა და ქართულად ბატონ ლაშა. ძალიან საინტერესო ჟღერს დარწმუნებული ვარ. მეტი გაიგებს. რა თქმა უნდა, ჩვენი დღევანდელი საუბრის თემა, როგორც აღნიშნეთ, არის თური, ანუ სამეგრელოში დაცულია საკმაოდ საინტერესო სოციალური ინსტიტუტი და ეთნოგრაფიული მონაცემებით სამეგრელოში დამოწმებული ნათესაობის ფორმების სამი სახე სხვაობა გვხდება. ეს არის სისხლისმიერი, მოპყრობითი და ხელოვნური. სამეგრელოში სისხლით ნათესავის აღსანიშნავად გამოიყენება ზოგადი ხასიათის ორი ტერმინი. ეს არის ნათესე, ანუ ნათესავი და მოჯგირე, ანუ პირდაპირ თარგმანში მოკეთე. აგნატი ნათესავები, ესე იგი რჯულით მოჯგირეები, თავის მხრივ ქმნიან რამდენიმე საფეხურს. პირველი ეს არის დუდი მოჯგირე, ანუ თავი ნათესავი, მეორე გალენი მოჯგირე, გარე ნათესავი და მესამე გახლავთ ტყურაია მოჯგირე, ანუ უბრალო ნათესავი ან როგორც ხშირად ამბობენ, ბოგიშ ბოგი. დუდ მოჯგირედ იწოდებიან ნათესავები სამი თაობის ფარგლებში. გალენ მოჯგირედ 4-7 თაობით დაშორებულნი, ხოლო ტყურაია მოჯგირედ, ანუ ბოგიშ ბოგად 7 თაობის ზემოთ. მესამე თაობის დონეზე უკვე ყალიბდება დუდ მოჯგირეების რამდენიმე ოჯახის გაერთიანება, რომლებიც ტიპიურად ერთმანეთის გვერდიგვერდ სახლობენ. ასე წარმოქმნილი რამდენიმე ოჯახების დუდ მოჯგირეების სოციალურ გაერთიანებას ეწოდებოდა სამეგრელოში დინო. დინოში შემავალი ოჯახები გამსხვილების შემდგომ, ეს ბუნებრივია, კვლავ იშლებოდნენ და განაყრები თავიანთ მხრივ ახალ დინოებს წარმოქმნიდნენ. ყოველი ასეთი დინო მეორეს მიმართ იყო გალენ მოჯგირე. 7-8 თაობის შიგნით წარმოქმნილი დინოების სოციალური გაერთიანება კი გახლავთ. ქვაბთური, რომელიც იწოდებოდა გვარის ამა თუ იმ შტოს დამაარსებელი წინაპრის სახელის მიხედვით, მაგალითად მუნტურიაშთური, ბახვალაშთური, პეპუიაშთური და ასე შემდეგ. თურში შემავალი დინოები ერთმანეთის მოჯიმალეები, ანუ მოძმეები არიან, ხოლო თვით თურები ტყურაია მოჯგირეები. წარსულში შვიდი თაობის შიგნით წარმოქმნილი ოთხი დინო მოიცავდა რა სხვადასხვა კატეგორიის ნათესავებს, დუდმოჯგირეებს და გალენმოჯგირეებს, რომლებიც შეკრული იყვნენ სისხლის ხორცობით და ქმნიდნენ თურს. ამდენად, თური არის შვიდთაობიანი აგნატიკური ჯგუფის სოციალური გაერთიანება, რომელიც შედგება სისხლით ნათესავების პირდაპირი და გვერდითი შტოების წარმომადგენლებისგან. თური წარმოადგენდა მოძმეთა გაერთიანებას, ანუ იგივე საძმოს. ეს უკანასკნელი კი თვისის იდენტური სოციალური ინსტიტუტი იყო, რომელიც დაცულია აღმოსავლეთ საქართველოში. ეთნოგრაფიულად დამოწმებული სოციალური გაერთიანება თური არის ოჯახური წარმონაქმნი. თურის სტრუქტურა ემთხვევა სვანეთის ეთნოგრაფიულ სინამდვილეში დადასტურებული ლამხობის, ანუ საძმოს შინაგან აგებულებას. მართალია, სამეგრელოში ერთი გვარის შიგნით ქორწილება იკრძალება, მაგრამ უნდა ითქვას, რომ კარსტრად ეგზოგამირებულ ერთეულს უპირველეს ყოვლისა წარმოადგენს სწორედ თური. ჩვენ ვერ დავამოწმებთ. ერთი შემთხვევაც კი თური წევრთა ქორწინებისა მაშინ, როდესაც ხდება გვარში შემავალი სხვადასხვა თურების წარმომადგენელთა შეუღლებით ცალკეული ფაქტები. გვარშინა ქორწინება სამეგრელოში ძირითადად მოდის ისეთ მრავალრიცხოვან გვარებზე, როგორიცაა კვარაცხელია, დანილია და სიჭინავა. ჩვენს ხელთ არსებული მასალების მიხედვით აღნიშნულ გვარებში შეუღლებული წყვილების ნათესაური დამოკიდებულება არ მოწმდება. მთხრობელთა გადმოცემითაც გვარშინა ქორწინებით ჯვარდაწერილნი 7-8 თაობით მაინც არიან ერთმანეთისგან დაცილებულნი. ესე იგი ისინი ერთი თურის წევრები არ უნდა ყოფილიყვნენ. ამრიგად, სწორედ თური წარმოადგენს ისეთ სოციალურ გაერთიანებას, რომელიც ვალდებულია მკაცრად დაიცვას ეგზოგამიურობის ნორმები. რაც შეეხება გვარს, მისი ეგზოგამიურობის პრინციპი დარღვევადია 7-8 თაობის ზემოთ. ამდენად შეიძლება დავასკნათ, რომ მე-19 საუკუნის მეორე ნახევარსა და მე-20 საუკუნის დასაწყისში სამეგრელოში ეგზოგამია დაცული იყო აგნატიკურ ნათესაობაში 7, ხოლო კოგნატიკურ ნათესაობაში 4 თაობის ფარგლებში. თური, ბევრჯერ გაგვიგია ალბათ გვსმენია, მაგრამ აი ესე კონკრეტულად და დეტალებში არა მგონია ვინმეს აეხსნა, ასე არ არის ბატონო? ხო, ანუ ფაქტიურად ასე დეტალურად სამწუხაროდ ეხლა ვთქვათ ინტერნეტშიც რომ მოვიძიოთ ვერ ვნახავთ, ვერ ვიპოვით, მაგრამ ხო, ჩვენს აიდა მოგვაქვს არ გეტყვით, ასე რომ ყოველ ხუთშაბათს გვისმინეთ 18 საათსა და 18 წუთზე. აბა რას უნდა ველოდოთ იქითა ხუთშაბათს? ხო, იქითა ხუთშაბათს ფაქტიურად ერთგვარი ციკლი გამოვიდა სწორედ აი ამ სისხლით ნათესაობის, ურთიერთობის, ანუ და ზოგადად ეხლა მოჯგირეებზე რო ვისაუბროთ, ანუ მოკეთეებზე და საინტერესოა იქ ჩილინდარი რას ნიშნავს და მოკლედ ძალიან ბევრი ტერმინებია და მერე აი შვიდი თაობაც ვთქვათ იმპუ, ვინ იყო იმპუ ესეც რო აღნიშნოთ. მეშვიდეა მე მგონი იმპუ. მეშვიდეა იმპუ ხო. მეშვიდეა იმპუ. და ხო და მოკლედ ამაზე რო ვისაუბროთ მე მგონი საინტერესო იქნება, იმიტომ რომ კიდევ შევახსენოთ, თორემ იციან ჩვენმა მაყურებლებმა, მსმენელებმა უფრო სწორედ, მაგრამ რო შევახსენოთ. აუცილებლად და სხვათა შორის იმპუზე გაქვთ ძალიან ცუდი წარმოდგენა. იმპუ ჯგუა კოჩრენია, სულაც არ ნიშნავს იმას, რომ პატარა კაცია და ჩია კაცია და ცუდია. იმპუს ძალიან სხვათა შორის კარგი მნიშვნელობა აქვს და შინულობა უღოთაშნამ და გიჯინით და ირფელი იმუჯ დროს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლაშა საინტერესო გადაცემებისთვის ჩვენს ერთგულ მსმენელს დავემშვიდობებით მომავალ ხუთშაბათამდე. ყველა ჩვენი გადაცემა ნახეთ ვებგვერდზე radio10.g, Facebook გვერდზე რადიო 10 და YouTube-ზე მარტივად ჩაწერეთ ოდაბადეშ კინოხვანი და იქვე დაგხვდებათ წკანდილად ყველა ჩვენი გადაცემა. და ლაივში 105 და 9 FM და ასევე ინტერნეტით radio10.g ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე. სტუდიაში მუშაობდით ჩვენ, მე სოფიო ხუციშვილი, ისტორიკოს მკვლევარი ბატონო ლაშა ჯიქია. დაგემშვიდობებით, ჯგირ ზოჯუნდათ ხუთშაბათამდე. მეც ვისარგებლებ შემთხვევით ჩემო ძვირფასო მსმენელებო, კიდევ ერთხელ მოგახსენებთ მადლობას იმისთვის, რომ ჩვენს გვერდით ხართ, ჯგიროს ზოჯუნდათ, ხორონჩეთ ხილერ ქოუფედათ გახარებულიო თქვან ფანიას ქინერინდა მიარე წანებს. გადაცემის ოდაბადეშ კინოხონი. ინიციატორი და სპონსორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეშ კინოხონი ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.